Камар жоват მე გორო მოგესალმებით, ეს არის გრიგოლია გეიმერი, მე გუკა გრიგოლია ვარ და დღეს წარმოგიდგენთ კიდევ ერთ ახალ ვიდეოს World of Tanks-ში. ხედავთ აი ამ ტანკს, ეს არის ის სამი მერვე დონის, რომელიც დღეს ვიყიდე. და მოდით აი ესეც ის სამია, აგე გვერდზე მიდგას. ოღონდ მაგას ეს ჩემზე უკეთესია. ლულა აქვს, ბაშნი აქვს გაძლიერებული, მე არ მაქვს. ეს ახა ომში არ გეგონოთ თავი, უბრალოდ ეს სკინია, ასე ვთქვათ, აქცია არის რაღაცა და ამიტომაც შეიცვალა, გამოგიყვანეს გარაჟიდან, რომელშიც ვიყავით და ხლა აქ ვართ. მოდით გავიდეთ ომში და ნახოთ, როგორია ჩვენ სამი ბოში. ცუდ გამანდაში ვარ ძალიან, ანუ მეათეებში ვარ და მეათეებში ძალიან ცუდია. მაგრამ მაინც ნახოთ რა გამოგვივა. აი ასე ომიც დაიწყო, მოდი ჩვენ აქეთ წავიდეთ. ასე დავიდეთ. არა, დავიდეთ. გავყვეთ, არა, აი ხედავთ გრაფიკას. აი როგორ ემჩნევა ასფალტზე ცეპის ნაკვალი, ეხავს ფაქტიურად. ასფალტი არა, სხვა ფენილია, არა, რაც არის. ემჩნევა, ეს არის კარგი გრაფიკა. გრაფიკაზე მიყენია ახლა და ამიტომაც გავატარე მეცხრე კლასი. აი ხედავთ როგორ წამში მომკლეს, აღშავს მე თავიდან ვეთქვი რომ მეათეებს. მოდით ახლა არტათი გავიდეთ. აი მეტია ომიც მორჩება და ტანკიც და ავიდეთ 14-1-ით. ქალაქი. Ну, ცოტა ქალაქიც არ არის, სხვა შორის. თუმცა უკაცრავად შეიძლება და აშკარად. აქ თამხალეს. ამინდოდა, მაგრამ კარგი ბატონო. ჩემი გადასაწყვეტი არ არის. სამოწუხაროდ. არ დაიკითხე. ხარესო გავჩენილი ყავი და ერთ და უცხოდი და შეფასებული არდაც. მაგრამ რაღაც ვიდამ. ეხედა ფონოგრაფი და ძებულია ჩვენი 14-1. არდაცი კარგი.
მაგრამ ტანკით არ მიყვარს მე პირადად მაღალ გრაფიკაზე თამაში რაც არაერთხელ მითქვამს. ესო ვინ არის აქ თავსვე კლას მერვე კლას ოპო პოპო ონი გაიჩთა ტანკს გია ბიჭო ეს დადია მაგრამ ამას მე ვერ წვდები სამწუხაროდ ამიტომ წამოთაქეთ მოვიდეთ ლოვეზე ლოვეს ტანკია ეს ტანკი აგერ 1600-ია გამოსხა გაუშვათ ეს და ვიდება მოვიდეთ აქ მას ჩაუჭდეთ და ჩერდი და ჩერდი და ჩერდი და ერთად კლას მოისვენე და ერთად აი ძალიან ხმადაბლა თუ ლაპარაკო არის მის ვიდეოში ჩემი მაგარი ჩემიც დაუზიანე მასაც ან მოვარდება ხოლმე აუ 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 მაგრაც და ჩემი საქმე მაქვს ხორებო მამგლავენ ბიჭო მამგლავენ მამგლავენ ახანა გადამიმრავენ მუშტ მეშინოდა. სწორედ ამის მეშინოდა. მოკლედ, რას ვიზამთ? 7:00 რო ხალხი წააგებს, ეგ ხალხი არა, მე ნორმალურად. ვიზამთ ვერც ვერაფერს. იმედია, ის სამი მოვიდა და გავა აი ისი ისე ომშია რა ვქნათ ახლა რითი გავიდეთ რითი ამითი ამითი წავიდეთ არა ვა ვერ ვიტანო დაქს ამით წავიდეთ პეტესაო ჯაკ პაინზერ მოის რომელი ჯაკ პურა სამ ა ჯაკ პაინზერ ყოფილა მარტო ჯიმი პაინზერ ჯაკ პაინზერ მეშვიდე კლასი. აი ესე იგი რა გვყავს? პირველია AMX-AC48A, მეორეა ISO-152, შემდეგ არის WZ-122, შემდეგ CV-201A55, შემდეგ T-29 Tiger P და შემდეგ მე მერე ისევ AMX-ია 13-75. მერე ოი კევე 2 დუკე 58-ები ამჭირს დღეს მერე შკოდა T-25 და ბოლოს T-34 85 სადაც წავიდეთ ახლა ჩვენ ახლა ჩვენ ვიყავთ უნდა დაიწყოს გრაფიკა წყალზე რა მოვიდა ნახე კარგი გრაფიკა აქვს ამთავშთან კარგი გრაფიკა აქვს ეახლა გამიშვი შენი
მე 6-ე ხარბუძა და მე კიდე ისა ვარ მე 7. პატივი ეცია უფროსი, არასწორო ბიჭო. რო თამაშობდი რა, პრემიუმი მაქვს ეს ჩარტი და თამაშობდი და მე პარა მე ვიდეოსაც გადავიღებ თქო, რადგან მაინც თამაშობ. ფერი არ გამოჩნდება და ისე მიდის ჩვენი საქმეები მარცხენა ფლანგზე წავაგეთ. გორო წერდა ფეიქის გარდა. აუცების გაფჭება გამანკლდა რა. შეხო ყველაფერი კარგად ხომდა, ხა ჩქარაც ვერ იყოს. ხა მარტო ვერ გაძლევს ვიჭებოდა ეხმარეთ. ჩემ სვათანდელი არა ფაქტორ ძალი იმედა შეიძლება. მივარ. ძალიან ბევრს მიწავს რა, ძალიან ბევრს რა. ახლა მოდით აქ. არა ბიჭო, ყველა როგორ იმალებით ბიჭო. თვითონ შეშრებო თქვენ. ფუ შენ გამიზნება არ მაქვს. არა, მომენტ ახლა რამდენად არა, ცუდი კი არო, ვერ ვარ. ბილებთან კამანდაში ყოფნას შეუძლია ხო? ერთად შეგხვდები ხოლმე რომ ამ დღეებში წინა დღეებში სადაც რომელი დღე იყო ფონში ვიყავი და ისიც რა 15 ტანკია ფონში წარმოედგინე და მოკვლით მარტო 5 ტანკი მოუკარ. მე რამდენს დავადევი? რამდენს დავაკეი? არა და რა სხვა მაგრაფერი ვერ ქნის და მაინც დავაკეი. ნერვები არ უნდა მოგეშალოს, კაცო. აკია გოდიაო ჩემთვის. კაცი შვილს არ დაუდია ერთი ჩემი ას დავეჯახე ის ამაკლა მარტო. საერთოდ უაზრობა. ცოტა ისეთი უნდა იყო რა, აქტიური და ეს ტრაფი ეს არ არის. ისე მოკლედ რა. აჩემს როა რა, მაგრამ ეს რა
Cadê? Tem, cadê? Tem, cadê? Tem. Yes. Magari var. Tavis vigatsas. Ქალაქი რა არის? ერევალ. აი რა. ერევალები და ისინი მაკლდარი კოთის ველტეხილები მე აქ. აი რა. გრაფიკა მაინც სხვა არის, აი როგორ გაჭიდებს ეს როგორ ანათებს. გრაფიკა მაგარია. მაგარია რა, მაგარია. აუ რამდენი ხანია რომ არ დაგადამიდია. არჩევს ვარ არც თამაში. ძალიან დავივიწყე. ფაქტიურად აუ ძალიან ცუდი მოსაბეჭდებელია ზოგი. ხო, ისე თუ ვინმეს უნდა, ნახავდი არ მიხვამს. მაგრამ ავამბობ რომ იდი ჩემს ექაუნტს თავისი სეივით. ორიგინალი სეივია, ყველაფერი ჩემი აგროვებულია, 7 მილიარდზე მეტი ფული, რუკა 100% დათვალიერებული. გარაჟი ყველა ქალაქში, რა თქმა უნდა, გახსნილია ყველა ქალაქი. 230 ტრაილი საბირთო. ამდენივე სკოლი და რა ვიცი, შემოსავალი. კოლეგ ძალიან მაგარი ხომს მაქვს, აპლიკუს დელცები მაქვს ბევრი, მაქვს სკანდინავია ელგონგეასტი, დროშების დელცე, სკანის დელცე, კიდე რა ვიცი, დისკების დელცე, რა ვიცი, ძალიან ბევრი მაქვს, ვერ ჩამოთვლი 12 მინიმუმ დელცე მაქვს. დავყიდი და ხაფათა გადავა სახელი. სამსურველებმა მეწერეთ და რა გინდა ისანი? ა შევ კარგი რას გადავიჩინე? შენი შადავაცილი არა და მოკლავდი. აი ა ე ვერ გაატარა რა რიკაშეთი. აი ა აი მგარი ზაზე ხარ 15 აქტივში ცოცხლე და ვერ გავარდა. ოდი აქშენი.
acho magra de cunha na fada uma grabulha. Mas tô vestido. Aqui só me dá até o mundo de jogo de menos feliz. Que dá um pedra na atenção, agora sou tudo cheio. Letrava aqui, não. Não pedava de me salvar. Ვიცოდი აქ რომ ამკლავდნენ და რაღაცა ხია, თუმცა ადრე არ ქონდა. მისამი და დე ა 22 წამი დრო გაწელა, მაგრამ ეს დიდხანს იტენება. მინიმუმ 12 წამი იტენება. 30 აი ეს ემილია. მაგრამ უშედეგოდ. იმიტომ რომ 22 წამში ბაზას აიღებენ, ეს 75 ვერ მიაღწევს. პილოტმა შეიძლება კიდე მიაღწიოს. მოასწროს, მაგრამ 3 წამი ვერა. ვერა, წავაგეთ. წავაგეთ. კარგით მეგობრებო. მისამი თვითამაშეთ, ვერჯერ ვერა, მაგრამ მომავალში მოგვიწევს თამაში. ეგ არ არის პრობლემა, მისამი დიდი ხნის განმავლობაში მეყოლება აწი. იმიტომ რომ ჯერ უნდა გავხსნა აი ეს ბაშნა უნდა დავხსნა, მას 14000 უნდა ვუბიდი. შემდეგ კიდე ტანკს ხო მეთუმეტეს რა ეს მე ეს სულაც უნდა გავხსნა. მოკლედ ძალიან დიდი ხანი დამჭირდება. ამიტომ ისამს კიდევ არაერთხელ იხილავთ. მეგობრებო, ახლა დღეისთვის სულ ეს იყო. დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. აბა თქვენით.